გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4-ზე, რომელსაც თამარ ჩიხლაძე და ტელეკომპანია პირველის გუნდი წარმოგიდგენთ. ჩამოვა თუ ჩამოიყვანენ საქართველოში მიხეილ სააკაშვილს. ყოფილი პრეზიდენტისთვის უკრაინის მოქალაქეობის დაბრუნების შემდეგ საქართველოს პროკურატურა ამბობს, რომ საექსტრადიციო პროცედურები დაწყებულია და ის არ შეწყვეტილა. მთავარი საგამოძიებო უწყება ირწმუნება, რომ მოქალაქეობას ამ პროცესთან კავშირი არ აქვს და სააკაშვილს აუცილებლად ნახავთ განსასჯელის სკამზე. ხანგრძლივი პაუზის შემდეგ დღეს მედიასთან გამოჩნდა მთავარი პროკურორი შალვა თადუმაძე, რომელმაც არ გაიზიარა ჟურნალისტების მოსაზრება, რომ საქართველო ყოველ ჯერზე უკრაინისგან ექსტრადირების უარი მიიღო. იმდენჯერაც გაიგზავნა, იმდენჯერ უარი არ იყო, საექსტრადიციო პროცედურები მიმდინარეობს. ყველა დამნაშავესთან მიმართებაში აღნიშნული საექსტრადიციო პროცედურები გაგრძელდება და დამნაშავე, რომელიც მართლმსაჯულების წინაშე წარდგება, ბუნებრივია ის პასუხს აგებს. უნდა ბიჭს რომ ჩავიდე, რა პრობლემაა, ასე პასუხობს მიხეილ სააკაშვილი პროკურატურის განცხადებას. ის რა თქმა უნდა გულისხმობს ბიძინა ივანიშვილს და ასევე სვამს კითხვას, რატომ არ გაუგზავნა საქართველოს ხელისუფლებამ მისი ექსტრადირების მოთხოვნა ჰოლანდიას, სადაც ის პასპორტის გარეშე გადაადგილდებოდა. გუშინ ჩავარდნენ ისინი პანიკაში. მთელი მისი ეს ჯოგი არის საოცარ პანიკაში, ისტერიკაში და ეხლა თავის ჭკუით მოიფიქრა როგორ დააწყნაროს ესენი. ეს არ უშველით, იმიტომ რომ ეს აუხდებათ, რასაც მოისურვებენ, მიეცემათ. ჩემი ჩასვლა უნდა აუცილებლად მიეცემათ. მე მაგის გარანტიას ვდებ, მე ჯერჯერობით არ ყველა ჩემს დაპირებას ვასრულებ. აქ ხო თქვი რომ ჩამოვალ, ხო ჩამოვედი. ვამოფიქჩავ, იქაც ჩავალ და ძალიან მალე. ასე რომ და მე უკვე ვამზადებ ამ ინფრასტრუქტურას, მთელი საქართველო უნდა მოემზადოს. ეს განხორციელდება საკმაოდ მალე და აუხდება ყველაფერი, რასაც ითხოვენ, რა უნდა ბიჭს რო ჩავიდე. რა პრობლემაა? მე აგერა ვარ ზუსტად და დავუკმაყოფილებ ამ სურვილს. საქართველომ უკრაინას სააკაშვილის ექსტრადირების თხოვნა სულ 3-ჯერ გაუგზავნა. უწყებას ყოველთვის ჰქონდა ეს სურვილი, მაგრამ არ ჰქონდა შესაძლებლობა, რადგან უკრაინის კანონმდებლობით ამ ქვეყნის მოქალაქეების ექსტრადირება სხვა სახელმწიფოში არ ხდება. სააკაშვილის ბადრაგის თანხლებით ჩამოყვანის შანსი საქართველოს ჰქონდა მაშინ, როცა პეტრო პოროშენკომ ოდესის ყოფილ გუბერნატორს მოქალაქეობა ჩამოართვა. საინტერესო იყო ამ თემაზე საქართველოს პრეზიდენტის პოზიციაც. კითხვაზე რას იტყვით სააკაშვილის მომავალზე, როგორ დააბრუნებთ მას უკან, სალომე ზურაბიშვილმა ესტონეთის საზოგადოებრივ მაუწყებელს უპასუხა. რატომ უნდა დავაბრუნოთ, თუ შეიძლება დაიტოვეთ ის აქ სადმე, ვისაც უნდა. ეს 23 მაისის ინტერვიუა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სულ 4 საქმეზე არის სააკაშვილის წინააღმდეგ საქმე აღძრული, ეს არის გირგულიანის საქმე, სადაც მას დაკავებულ პირთა შეწყალების ნაწილში ედავებიან 7 ნოემბრის და ტელეკომპანია იმედის დარბევის საქმე, ვალერი გელაშვილის ცემის საქმე და პიჯაკების საქმე. მოკლედ ჩამოვა თუ ჩამოიყვანენ სააკაშვილს, ეს არის მთავარი კითხვა, რომელზე საუბარსაც ჩვენ დავიწყებთ სტუმრებთან ერთად. პირველს ნუკრი ქანთარიას მოусმენთ, უმრავლესობის წევრი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ნუკრი და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო ნუკრი, სანამ ვისაუბრებთ ექსტრადიციაზე, მინდა გთხოვოთ თქვენი გუშინდელი განცხადების განმარტება, როცა გკითხეს აი მიზეზებზე, რატომ დანიშნა, რატომ დაუბრუნა მოქალაქეობა ზელენსკიმ სააკაშვილს, თქვენ უპასუხეთ, რომ ეს პუტინმა სთხოვა ზელენსკის და მანაც მეორე დღესვე მიიღო ეს გადაწყვეტილება. შეგიძლიათ ამიხსნათ ამ სიტყვების ლოგიკა, თქვენი ლოგიკა. როგორ სთხოვა პუტინმა, ან რატომ უნდა ეთხოვა პუტინს ზელენსკისთვის, სააკაშვილისთვის დაბრუნება მოქალაქეობის? მოგესალმებით. კი ბატონო, მოგესალმებით. ფაქტი იყო ასეთი, რომ ზელენსკის გაუგზავნა ღია გზავნილი, ღია იყო ეს და შეგიძლიათ ნახოთ კიდეც პუტინმა, რომ სულ სამართლიანობის აღდგენას იწყებო ადამიანის უფლებებს, კარგი იქნება, რომ პირველ რიგშიო მიხაილ ნიკოლაევიჩსო აუდგინო სწორედ სამართლიანობა და პასპორტი მისცეო. აქვე იყო კიდევ სხვა საზოგადოების მოღვაწეები, უკრაინელები, რომლებიც ასევე ითხოვდნენ, ცნობილი ჟურნალისტები, რომლებიც ასევე ითხოვდნენ მის დაბრუნებას და აღდგენას. ისე რომ მე ვთქვი ამ კონტექსტში, მე აღმოჩნდა რომ მხოლოდ პუტინზე იყო აქცენტი ბუნებრივია. პუტინი საინტერესოა, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული თხოვნები იყო. მთავარი ოპონენტისთვის პოლიტიკური შანსის მიცემა, ასე გამოგივიდათ. პუტინს როგორი სააკაშვილი უფრო მისაღებია ფაქტი ესე მოხდა ახლა პოზიციაში. ხო წარმოიდგინეთ ახლა ეს იყო წინა დღეს პუტინმა საჯაროდ განაცხადა ეს ამბავი ზელენსკის მიმართა პირდაპირ და სად იყო ეს განცხადება ხოლმე მეორე თუ მესამე დღეს
სად იყო ეს განცხადება ასეთი კონკრეტული ფორმულირებით? სწორედ ეს შეგიძლიათ გადასაიტებზეც და შეგიძლიათ YouTube-იშიც ნახოთ. იმიტომ რომ ახლა ტრიალებს ეს და რამდენჯერმე და ამიტომ გეკითხებით თქვენ. შეგიძლიათ ეს ძალიან ადვილად ნახოთ პუტინის გუშინ 2-3 დღის წინ. მოკლედ წინა დღეებში დასმული კითხვებზე მან პასუხად ერთ-ერთი პასუხი იყო მისი ასეთი, ასე რომ ეს არ მომიგონია ბუნებრივია. კი ბატონო, მითხარით თქვენი შთაბეჭდილებები ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით რა ტიპის გზავნილად აღიქვით ეს უკრაინელების მხრიდან მთავარი ოპონენტის თქვენი პარტიის მთავარი ოპონენტისთვის პოლიტიკური შანსის მიცემა და როცა ამ შანსს მას აძლევს პარტნიორი სახელმწიფო, ეს რა ტიპის გზავნილი იყო თქვენთვის? ხო, მე მგონი ახლა ჩვენ რასაც ვაკვირდებით, უკრაინა არის ჩვენი მეგობარი, რა თქმა უნდა, ქვეყანა და არა მარტო სტრატეგიული, არამედ ხალხებს შორის არის ძალიან მჭიდრო ურთიერთობა და ამ ყველაფერს რასაკვირველია ვითვალისწინებთ. მაგრამ თავიდანვე და მე ადრე წინამოწვევის პარლამენტში გავაკეთე ძალიან მკვეთრი განცხადება სწორედ წინა პრეზიდენტთან და დაკავშირებით უკრაინის პრეზიდენტს გულისხმობ, რომელმაც ჩაიყვანა სააკაშვილი, ჯერ მეგობრად გამოაცხადა, მერე ოდესის გუბერნატორად დანიშნა, მერე რაც მოხდა მათ შორის ახლა ყველამ დავინახეთ და იყო რაღაც გარკვეული უხერხულობა. რა თქმა უნდა, ეს შინაგანი უხერხულობა მე მგონი ძალიან ნათელი იყო. ახლა ჩვენ და ეს უხერხულობა არის დღესაც. კოვიჩი რო ჩამოგვეყვანა ხომ დღეს დიახ, დაასრულეთ რაღაც საინტერესო ფრაზას ამბები, ბატონო ნუკრი. პარალელს ავლებდით. ხო, მაიანუკოვიჩი რო ჩამოგვეყვანა, მეთქი ჩვენ პასპორტიც მიგვეცა თანამდებობებზე რომელიმე რეგიონის გუბერნატორად რო დაგვენიშნა, წარმოიდგინეთ ახლა ხო ეს როგორი შეუთავსებელი იქნებოდა. რაღაც ასეთი თან ადამიანი ზემნილი. ასე რომ, მაგრამ აი ამ მიუხედავად ამ უხერხულობისა, ჩვენი ურთიერთობა არ დაძაბულა უკრაინასთან. ეხლა რაც შეეხება, მე ვფიქრობ, რომ ეხლა საამისოს ჯერჯერობით საფუძველი ასეთი არ არის, მან მხოლოდ პასპორტი გადასცა. ესე იგი ფიქრობენ, რომ იქ დარღვეული იყო ნორმები და ასე ამდაგვარად აფასებენ ამას და ნუ სამართლიანობის აღდგენა არის. თუმცა იქ არიან მინისტრები, თუ ატყობ თქვენ, რომლებიც პირდაპირ ამბობენ, რომ ერთმა უჩივლა კიდეც თუ არ ვცდები იუსტიციის მინისტრმა ეს მეორე შინაგან საქმეთა მინისტრის დამოკიდებულება თქვენ მე მგონი გვახსოვს ბდდ თუ რაღაც ერთმანეთთან ასევე ლუცენკო აგონი ხომ გენერალური პროკურორი ბატონო არსენ ავაკოვს გულისხმობს სხვათა შორის უმრავლესობის წევრებში პოპულარული იყო ამ კამათის გახსენებას ხომ მათ გაიხსენეს ავაკოვისა და სააკაშვილის შეფარება რაც გვახსენდება ხომ რაც გვახსენდება ეს არის რაც გვახსენდება ეხლა ხო ვერ დავივიწყებთ არა ხომ და ისი მამობს რომ მოღალატე მოკლედ ეს ადვილი არ იქნება და რაც შეეხება ჩვენთვის ეხლა ეს არის ნუ სააკაშვილი არის გუშინწინდელი კოშმარი ეხლა უკრაინის ტელევიზია იყო და იმასაც უთხარი სწორედ მაგრამ სამართალი აქაც უნდა ახსოვდეს და აბსოლუტურად ლოგიკურია რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ისევ მივმართოთ უკრაინას და პროკურორს გუშინწინდელი ამბავია სააკაშვილი ბატონო ნუკრი დღევანდელი დღე არ არის არჩევნებში მისმა პარტიამ რომლის ლიდერიც არის ძალიან არ დაადო ურიგო შედეგი რატომ თვლით რომ მხოლოდ გუშინწინდელი დღეა მხოლოდ თქვენთვის თვითონ პიროვნება სააკაშვილი მე მგონია რომ მათთვისაც უკვე ძალიან დიდი მუხოჭია და ასე რომ ისინი ჯერ ღიათ ამას არ ამბობენ მაგრამ კარგი მე მგონი ამას დარწმუნებული ვარ უკვე ჩუმჩუმად ლაპარაკობენ და ფიქრობენ კიდეც ასე რომ აქ ერთი გზა არის სააკაშვილი ამბობს ახლა ან ჩამოვა და თუ ჩამოვა ჩაჯდება არ ჩამოვა უნდა ჩამოიყვანონ და მაინც ჩაჯდება. ესე იგი ყველა გზა საბოლოოდ თუ კი კანონს ჩვენ და კანონი არის უმთავრესი და მიუყვებით ყველა გზა მისი გზა საბოლოოდ მაინც მიდის მატროსოვისკენ. და ეს მას უნდა ბატონო ნუკრი აი ამ გზაზე რამდენად თანმიმდევრულია ხელისუფლება აი იგივე ითქვა დაახლოებით პროკურატურის მხრიდანაც დღეს რომ მატროსოვისკენ ციხისკენ მიდის მისი გზა თუმცა თავად სააკაშვილმა დასვა ასეთი კითხვა რატომ არ ითხოვდით ექსტრადირებას მაშინ როდესაც ვიყავი ჰოლანდიაში და ვიყავი ფაქტიურად უპასპორტო საბუთების გარეშე
თქვენ თქვით რომ ყველა რესურსი გამოიყენა ხელისუფლებამ? ხო, მე არ ვიცი, მე მგონი იყო კიდეც თუ არ ვწდები, ახლა ამაზე უფრო ალბათ სწორედ იმ უწყებებმა უნდა გაქცეთ პასუხი, ვინც ამაზეა პასუხის გებელი, მე გამიჭირდება ახლა როდის რა გაიგზავნა, ვის რა დაურეკეს, ვის რა უნდათ, მაგრამ ჩვენ ერთი რამე ვიცით, რომ განაჩენი, რამდენიმე განაჩენი მასზე დამდგარია, ის არის ზებნაში ზოგიერთ საკითხში ის კვლავ ეჭმიტანილია და რჩება ეჭმიტანილად და საბოლოოდ ბუნებრივია, რომ ეს უნდა აღსრულდეს ახლა და ამით მე მგონი წერტილი დაესმება ყველაფერს იმასაც, რომ აი სააკაშვილის შეშინებას თითქოს მეცდილობს და ყველაფერი დამთავრდება ამით და ის მოიხდის თავის ასჯობს და მე კი ბატონო ნახოთ ცხოვრება გრძელდება. ექსტრადირების შანსი იყო მაშინაც, როდესაც მან დაკარგა მოქალაქეობა, როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ მოხერხდა ეს, როცა ვთქვათ პოროშენკოსთან დათბა ჩვენი ქვეყნის ურთიერთობები. აი, შალვა თადუმაძეს დღეს არ მოიწონა ეს განცხადება, რომ ყოველ ჯერზე უარს არ ეუბნებიან ვთქვათ საქართველოს უკრაინის მხრიდან, თუმცა ფაქტი ასეა, სამჯერ გაიგზავნა სულ ექსტრადირების მოთხოვნა უკრაინაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის შემაფერხებელი, აი მაშინ როცა ვთქვათ მოქალაქეობა არ აქვს? ხო, მე შემიძლია მხოლოდ და მხოლოდ ვისაუბრო და არა ის რომ მე ჩართული ვარ ამ პროცესში, რომ ვიყო ჩართული, მაშინ რაღაცას კონკრეტულად გეტყობით და მე როგორც დეპუტატი და როგორც მოქალაქე ვამბობ, რომ კანონი უნდა აღსრულდეს და ეს არის და ეს რატომ არ მოხდა მაშინ პოროშენკომ რატომ მოინდომა რომ მას ჰაერში ემოგზაურა სხვადასხვა აეროპორტებისკენ და მერე პოლონეთში დასვა, როგორ იყო, რა იყო, ეს ალბათ უფრო ხდება უნდა გასცემი. არა, მე მკითხეთ, თქვენ თუ გაქვთ კითხვები პროკურატურის მცდელობასთან, ქვეყნის მცდელობასთან დაკავშირებით, თორემ გასაგებია, რასაც პასუხობთ. ნუ მე მგონია მაინც რომ ჩვენში ალბათ რაღაცა დავაკელით, ალბათ, იმიტომ რომ ფაქტის ახეზია, რომ გავიდა ამდენი წელი და ის ჯერ კიდევ აი რაღაც პოლიტიკური ამინდის მცდელობებს აწარმოებს და ცდილობს რაღაც პოლიტიკური ამინდი შექმნას, როგორც უკრაინაში ახლა ჩავიდა დასალაგებელი ქონია სიტუაცია, ხო? და უნდა დაალაგოს იქ და ამიტოა ჩასული ახლა. ნუ აი წარმოიდგინეთ თქვენ რადონის ავანტიურისთანაც და ასევე რადონის ფსიქიურ თვითონ შემადგენელთან აქვს საქმე. ახალი პრეზიდენტი აირჩიეს, კაცი აირჩიეს 66%-ით და ახლა სააკაშვილი ჩადის, რომ დაალაგოს იქ სიტუაცია თუნდაც პარლამენტში, ამაში ნუ ძალიან ძნელია მართლა. სხვა ფაქტორებია, თუმცა შორს წაგვიყვანს ლაპარაკი ექსტრადიციაზე კიდევ ბოლო მოკლე შეკითხვა. მე ვახსენებ სალომე ზურაბიშვილის პასუხი ესტონურ საზოგადოებრივ მაუწყებელთან, როცა კითხეს, რომ როგორ უნდა დააბრუნონ სააკაშვილი უკან, მან თქვა, დაიტოვეთ ის აქ სადმე, დატოვეთ, ვისაც უნდა, დაიტოვეთ მან ვისაც უნდა. ეს იყო ის პასუხი, რომლის მოსმენაც თქვენ გსურდათ, ან თქვენ მოგეწონათ საქართველოს პრეზიდენტისგან. ნუ პრეზიდენტი რა თქმა უნდა ჩვენ არ ვითანხმებს და არც უნდა შეგვითანხმოს, ვის რა პასუხს გასცემს, ეს მისი სწორედ ალბათ იმ წუთიერი განწყობაა და თავისთავად ამბობს, რომ ის კი ბატონო ვისაც გინდათ მშვიდობაში მოგახმაროთ და ახლობით ასე ჩანს, მაგრამ მე ვამბობ, რომ აქ კანონზეა საქმე და კანონი უნდა აღსრულდეს და ადრე თუ გვიან მას ელოდება მყუდრო კამერა. კი ბატონო, ვისაუბროთ ასევე დღის მეორე მთავარ თემაზე. თქვენ იცით რა პროცესები განვითარდა ანაკლისა და ფოთის სპორტების ირგვლივ და ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა ერთდროულად. აღმოჩნდა, რომ მთელ ამ პროცესში დამნაშავე არის ერთი ადამიანი, კიდევ გასაგები რომ იყოს მაყურებლისთვის ვიტყვით, რომ ფოთის სპორტისთვის ღრმაწყლოვანი პორტის სტატუსის მიცემა ფაქტიურად ერთ ადამიანს სიპის ხელმძღვანელს დაბრალდა, ეს მოინათლა შეცდომად და ითქვა, რომ 28 დღის განმავლობაში არაფერი არ იცოდა მთავრობამ ამის შესახებ. მთელ ამ პროცესში თქვენ დაინახეთ ერთი სიპის ხელმძღვანელის შეცდომა. ხო, ეს ალბათ უნდა გკითხოთ ასევე მისამართი ცოტა სხვაგან არის, ფიქრობ, რამდენადაც არის მისამართი, რადგან პარლამენტში მონაწილე თურნავა. ხო, არა, კი ბატონო, რამდენადაც ახსნა, საქმე იყო ასე და მე არა მაქვს არავითარი დაუშვათ რაღაცა გარკვეული ეჭი, რომ არ დაუსჯერო და საფუძველი, რომ ალბათ მართლა ასე იყო. რაც შეეხება ანაკლიაზე, აქაც გამოვიდა შესაბამისი უწყების ხელმძღვანელიც კიჭიშვილი და თქვა, რომ ეჭვი არ შეგეპაროთ და არავითარი დაუშვათ ამ
მხრივ რაღაცა გარკვეული რო კონკურენცია უნდა ის უნდა გაჩერდეს და ეს უნდა აშენდეს და ეს უნდა ამას და იმას კიდე უნდა რომ ეს უნდა დაისაჯოს. აი რაღაც ამაზე მიდის მე მგონი რაღაც ხელოვნურად მიდის. ეხლა ყოველ შემთხვევაში ასეთი შთაბეჭდილება რჩება, ხელოვნური თემაა ეს აწეული, რაღაცა გარკვეული ფოთის მერიამ ხელოვნურად იზეიმა და ადრევად მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება. განცხადება იყო მაგალითად თავისთავად თუ საქმე გაღრმავდება აქ ღრმაწლოვანი რას ნიშნავს? ღრმაწლოვანი რას ნიშნავს? რომ ღრმაწლოვანი ნიშნავს სიღრმეში უნდა იყოს ცოტა ქვემოთ უნდა იყოს ფსკერი, რომ დიდი გემები შემოვიდნენ, ხო და ამას სჭირდება ძალიან დიდი ინფრასტრუქტურა. ხო ესე უცბად ხო არ არის რომ მარტო გააღრმავონ და მორჩა ღრმაწლოვანი პორტია უკვე. ასეთი რა ბუნებრივი არ არის. ასე რომ ეს არ ხდება ერთ დღეში, ორ დღეში, ერთ კვირაში და თუნდაც ერთ თვეში ალბათ, ხო? და იქ თუ სურვილი გამოითქვა ამისი, მერე გამოჩნდა რომ ეს აბსოლუტურად არ არის რეალობა, ჯერ ერთი არ შეესაბამება და ისე ღმერთმა ქნას რომ ჩვენ ძალიან ბევრი სწორედ ღრმაწლოვანი ადგილი გქონდეს, სადაც ძალიან ბევრი გემები შემოვა. რა არის აქ ახლა, რა ეს არის ცოტა გამიკვირდა, მით უმეტეს რომ რეალობას ეს არ შეესაბამება და არა თუ წავიდა ისეთი გაფუჭებული ტელეფონი გვერდი არ არის საკმარისი, თორემ რა თქმა უნდა ფუფუნებაა ორი ღრმაწლოვანი პორტი, თუმცა ძალიან მარტივი პასუხია, არ არის თვითბრუნვა იმ ხელა, რომ თქვა ორმა პორტმა გაიყოს ეს. დიდი მადლობა ნუკრი ქანთარიას უმრავლესობის წევრს. ხო გვინდა რომ იყოს მერთმაქნას რომ იყოს და უახლოეს ხანში იქნება და გასაგებია თქვენი პოზიცია. თქვენს გაგეხარდებათ, მეც და ყველას გაგეხარდებათ. გასაგებია ვეღარ გავაგზავნოთ სამწუხაროდ ამ თემაზე უფრო დეტალურად ნუკრი ქანთარიას უსმენთ პირდაპირ ეთერში. საუბარს კი პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ სალომე სამადაშვილთან, ნაციონალური მოძრაობის წევრია ჩვენი სტუმარი. ქალბატონო სალომე, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ მიხეილ სააკაშვილის ექსტრადირების ჩამოსვლის თუ ჩამოყვანის თემით. ჩვენ თავად ექს-პრეზიდენტის პოზიცია მოვისმინეთ დღეს, რომ ის ასრულებს დაპირებებს და რადგან თქვა, რომ ჩავა უკრაინაში, ჩავიდა უკრაინაში და რადგან თქვა, რომ ჩავა საქართველოში, ჩამოვა საქართველოში. თქვენც დამეთანხმებით ჩვენ გვინახავს ბევრი ასეთი დაპირება მისი მხრიდან, რომელიც არ დასრულებულა ჩამოსვლით. ამ შემთხვევაში რა ხდება? მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ჯერ უნდა ვისაუბრო ექსტრადიციის რაღაც აბსურდული განცხადება გააკეთა დღეს პროკურატურამ. ეს არის ხალხისთვის თვალში ნაცრის შეყრა, იმიტომ რომ გასული წლების მანძილზე მიხეილ სააკაშვილი არსად არ იმალება. ის არის მუდმივად საჯარო სივრცეში ძალიან აქტიურ პოლიტიკურ საქმიანობას ეწევა როგორც ევროპაში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში და არავინ არ უშნიდა ქართულ ოცნებას, რომ მოეთხოვა მისი ექსტრადიცია მთელი რიგი ქვეყნებიდან, როგორც ევროპაში, ისევე ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუ მათ რეალურად აქვთ რწმენა, რომ ვინმე აპირებს მათი მოთხოვნის დაკმაყოფილებას. რეალობა არის ძალიან მარტივი. ყველა მშვენივრად იცის, რა არის საფუძველი მიხეილ სააკაშვილის დევნის საქართველოში და შესაბამისად, რა თქმა უნდა, რომ არც ერთი ქვეყანა, რომელიც ეფუძნება კანონის უზენაესობის პრინციპებს, ექსტრადიციის მოთხოვნას არ დაუკმაყოფილებს საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას და ეს არის ძალიან ნათელი, ეს უთხრეს საქართველოს დღევანდელ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს ესტონეთში, როდესაც ჟურნალისტი ესაუბრებოდა მას ამ საკითხზე და ფაქტიურად მიანიშნა, რომ სრულიად ანომალიური მოვლენაა, როდესაც ყოფილ პრეზიდენტს საკუთარ ქვეყანაში, ასე ვთქვათ, არ აძლევენ დაბრუნების შესაძლებლობას და მიხეილ სააკაშვილი დიახ დაბრუნდება საქართველოში, დაბრუნდება მაშინ, როდესაც ეს იქნება პოლიტიკურად მიზანშეწონილი მისი და საქართველოს მომავლისთვის და არა მაშინ, დაბრუნდება მანამ სანამ მის წინააღმდეგ 4 საქმეა აღძრული, ხომ? შეგვიძლია ასე ვთარგმნოთ ეს. მე არ ვიცი, ჩვენ არ შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ და მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის ასე ვთქვათ დღეს მთავარი საკითხი. მთავარი საკითხი არის ის, რომ მიხეილ სააკაშვილი, რომელიც არის რეგიონალური ლიდერი ჩვენს ასე ვთქვათ რეგიონში, ის დღეს დაბრუნდა უკრაინაში. უკრაინაში მას ექნება შესაძლებლობები, მე იმედი მაქვს, რომ რაღაცა თვალსაზრისით, რაღაცა როლით მიიღოს მონაწილეობა იმ ძალიან მნიშვნელოვან რეფორმებში, რომელიც უკრაინაში სასწრაფოდ სჭირდება გაატაროს ახალმა პრეზიდენტმა და მისმა პოლიტიკურმა ძალამ.
და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება დღეს ალბათ მთავარი რიგის ამოცანა. თუმცა მიხეილ სააკაშვილი რჩება ასევე, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი თუ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი თუ არა ყველაზე მნიშვნელოვანი ოპოზიციურ ფიგურად ჩვენს ქვეყანაში და სწორედ ამიტომ აგრძელებს ბიძინა ივანიშვილი მის სამართლებრივ დევნას და ასე ვთქვათ იმ პირობების შექმნას, რომელიც ხელს უშლის მის ფიზიკურ დაბრუნებას საკუთარ საქართველოში. რას სულის ეს დისტანციის შემცირება ჩვენ ბევრჯერ მოვისმენთ, რომ უკრაინის დაუბრუნდება საქართველოში. აი ეს დისტანციის შემცირება კიევიდან თბილისამდე დაახლოება რას სულის კონკრეტულად ქართული პოლიტიკისთვის? მე გეტყვით, ჩვენ უკრაინასთან ერთად გქონდა საერთო გამოწვევა და ეს იყო კორუმპირებული ოლიგარქიული რეჟიმი, რომელიც დემოკრატიული, ასე ვთქვათ, დემოკრატიულ პროცესს არ აძლევდა შესაძლებლობას, რომ წინ წასულიყო ქვეყანა. უკრაინაში ეს ვითარება შეიცვალა, ჩატარდა არჩევნები, არჩევნებმა შეცვალა პოლიტიკური რეალობა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური სიგნალი, რომ უახლოეს დროში იგივე ცვლილებები მოხდება ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს დავამარცხებთ აუცილებლად კორუმპირებულ ოლიგარქიულ მმართველობას საქართველოში, რომლის კიდევ ერთი გამოვლინება ვნახეთ სწორედ დღეს, როდესაც მორიგჯერზე საზოგადოება შოკში ჩააგდო იმ კორუმპირებულმა ინტერესებმა, რომელიც იმალება რეალურად ანაკლიის სპორტის. ამაზე ვისაუბრებთ უფრო დეტალურად, უბრალოდ სააკაშვილის თემა რომ მოკლედ ამოვწუროთ, კიდევ ერთი დამაზუსტებელი კითხვა, როგორ წარმოგიდგენიათ უკრაინულ პოლიტიკაში სად ხედავთ მის ადგილს? წინ არის რადას არჩევნები. შეიძლება ვივარაუდოთ პირდაპირ, რომ უკრაინის საპარლამენტო ცხოვრებაში მოღვაწეობით მოხდება, ესე ვთქვათ, თანამდებობრივი დაბრუნება მისი უკრაინის პოლიტიკაში. მე არ ვარ ვფიქრობ სწორი ადრესატი ამ შეკითხვის, ვფიქრობ, რომ შესაძლებლობა გაქვთ მოიწვიოთ თუ გაქვთ სურვილი მიხეილ სააკაშვილი არ მგონია რომ უარი გითხრათ და თავად შეუძლია რომ გესაუბროთ საკუთარ გეგმებზე უკრაინაში. მე ერთ რამეს ვხედავ, რომ უკრაინაში არის ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი იმ პოლიტიკური პოტენციალის მიმართ, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი ატარებს უკრაინისთვის, როგორ მოხდება ამის რეალიზება, მე ამაზე გამიჭირდება საუბარი, ვფიქრობ უკეთესია რომ ამაზე თავად. გასაგებია უბრალოდ ვერსია და ვარაუდები იყო საინტერესო, რომელსაც თქვენი თანაგუნდელები თქვათ ამბობენ. გასაგებია ვისაუბროთ ანაკლისისა და ფოთის სპორტის თემებზეც. რა გითხრათ ხელისუფლების მოულოდნელად შეცვლილმა გადაწყვეტილებამ? რადგან ჩვენ ვნახეთ როგორ დაიწყო ეს პროცესი და დღეს უკვე დილიდან გვესმის მხოლოდ უარყოფა, რომ ეს იყო შეცდომა, ეს იყო ტექნიკური ხარვეზი, ანაკლიას მხარს უჭერთ. რა გითხრათ აი ამან რატომ შეიცვალა ასე უცებ პოზიცია და რამდენად დამაჯერებელია ეს იძლევა თუ არა რაღაც იმედის საფუძველს? ну ახლა მე ვფიქრობ, რომ ალბათ ბავშვსაც კი არ ჯერა იმ სისულელეების, რაც დღეს ჩვენ მოვისმინეთ ეკონომიკის მინისტრისგან და მე მის ადგილზე, რა ვიცი, უკვე დავწერდი განცხადება და წავიდოდი, თუმცა არანაირი მნიშვნელობა არ აქვს დღეს საქართველოს ეკონომიკის მინისტრი ვინ იქნება და ვინ არ იქნება, იმიტომ რომ გადაწყვეტილებებს იღებს ერთი ადამიანი და იმ ადამიანთან ვაგდება საქმეები. ჩვენ დიდი ხანია რეალურად უკვე არ არის ერთი ადამიანი აღმოჩნდა სიპის დირექტორი, ოფიციალური ვერსიით. როგორც აღმოჩნდა ქვეყანაში სიპის დირექტორი ბევრად უფრო მნიშვნელოვანია თურმე ვიდრე ეკონომიკის მინისტრი და ბიძინა ივანიშვილი, ასეთ აბსურდულ ვერსიას გვთავაზობს ხელისუფლება. რეალურად რა ხდება, რომ საზოგადოებას ესმოდეს. ანაკლიის სპორტს უპირისპირდება ძალიან დიდი ხანია უკვე კონკრეტულად პიროვნულად ვანო ჩხარტიშვილი და მასთან დაკავშირებული ირაკლი ღარიბაშვილი და მათ უკან დგომი არა მხოლოდ ეკონომიკური ინტერესები, არამედ ასევე გეოპოლიტიკური ინტერესები, იმიტომ რომ ანაკლიის სპორტი არის უკიდურესად მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის, მაგრამ ასევე გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, ჩვენი ნატოსთან ურთიერთობების, ესე ვთქვათ, გაღრმავების თვალსაზრისით და არაერთი განცხადება გაკეთებულა შესაბამისად, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლებისგან ამ პროექტის მნიშვნელობის შესახებ. ეს გზავნილები იყო, როდესაც შეიქმნა პრობლემები TBC ბანკთან და ანაკლიის სპორტთან მიმართებაში, მაშინ საქართველოს ეწვია რამოდენიმე დელეგაცია ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესიდან. მათი გზავნილები იყო ძალიან ნათელი, რომ ანაკლიის სპორტის განხორციელება არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ პარალელურ რეჟიმში არსებობს ვანო ჩხარტიშვილი, არსებობს ირაკლი ღარიბაშვილი, არსებობს ჩინური და რუსული კაპიტალის ინტერესები, რომელიც დგას მათ უკან. არა, უკაცრავად დავასრულებ, შეიძლება და მათი ამოცანა უკვე დიდი ხანია არის ანაკლიის სპორტის ჩაფუშვა. აი ლევან გოგიჩაიშვილი იყო ჩვენი სტუმარი და
ბატონო ჩხარტიშვილზე საუბარს რაღაცნაირად მოერიდა მის ინტერესებზე თქვა რომ არსებობს გარკვეული ეჭვები, მაგრამ ვერ ისაუბრებს უფრო ვრცლად. კონკრეტულად ჩხარტიშვილის ინტერესებზე უფრო მეტი ხომ არ შეგიძლიათ გითხრათ რა ეჭვები გაქვთ ან რა ინტერესს ხედავთ კონკრეტულად ანაკლის. მე არანაირი ეჭვები არ მაქვს, არა მაქვს არანაირი ეჭვები, მაქვს ინფორმაცია და ნებისმიერ ადამიანს ვისაც სურს რეალურად გაეყვიოს საქმის ვითარებაში გახდება და სიმართლე უთხრას ქართულ ხალხს შეუძლია რომ მოიპოვოს ეს ინფორმაცია, არ არის ეს საიდუმლო ინფორმაცია. იმ დღიდან რაც დაიწყო ანაკლის სპორტზე საუბარი, ფოთის სპორტი და მის უკან დგარი ვანო ჩხარტიშვილი და ღარიბაშვილი და სხვაები ლობირებდნენ იმას, რომ ჯერ ამბობდნენ, აცხადებდნენ, რომ საქართველოს საერთოდ არ სჭირდება ღრმაწლოვანი პორტი, ამისი პოტენციალი, ასე ვთქვათ, ქვეყანას არ აქვს ეკონომიკური თვალსაზრისით და საერთოდ ცდილობდნენ, რომ ეს პროექტი ჩაფუშულიყო და შემდეგ უკვე დაიწყეს ალტერნატივის, ასე ვთქვათ, განვითარება ფოთის სპორტის სახით და ჩვენ გვახსოვს, რომ ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილთან ეწყობოდა სხვადასხვა გარჩევები, როგორც ეს ხდება ჩვენ სახელმწიფოში, სადაც არ არსებობს კანონის უზენაესობა, არ არსებობს სასამართლო, აქ საქმე ირჩევა ბიძინა ივანიშვილის კარზე, როგორც რა ვიცი, ვიღაცა მაფიოზო ბოსთან და ის გადაწყვეტს მე რა მსვლელობა უნდა მიეცეს საქმეს და ამ კონფლიქტის შესახებ ჩვენ დიდი ხანია გვესმის, ეს უკავშირდება, რა თქმა უნდა, კომერციულ ინტერესებსაც, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ასევე სტრატეგიულ ინტერესებს, იმიტომ რომ დღეს რუსეთი და ჩინეთი ცდილობენ, რომ ფაქტიურად აი მთელი რაც არის აბრეშუმის გზის გასწვრივ ტერიტორიებზე დაამყარონ კონტროლი ღრმაწლოვან პორტებზე, იმიტომ რომ ეს არის გასაღები, როგორც ეკონომიკის, ასევე თავდაცვის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი გასაღები და ვინ სტრატეგიულმა ინტერესებმა შეაჩერა ამ სტრატეგიულმა პარტნიორებმა შეაჩერეს დღეს ინტერესები. თუ ჩავთვლით რომ ეს მათი მიღებული გადაწყვეტილებაა. დიახ, მე ვფიქრობ, რომ როგორც რამდენიმე კვირის წინ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების ჩართვამ საკითხში რეალურად, ასე ვთქვათ, ჩაახშო ხანძარი, დღესაც მე ვფიქრობ, რომ რეალურად ეს ხდება, იმიტომ რომ ეს არის ხელისუფლება, რომელსაც მუდმივად სჭირდება როგორც ქვეყნის შიგნიდან, ასევე ქვეყნის გარედან ზეწოლა იმისთვის, რომ მათ უკვე აშკარად არ განახორციელონ ის პოლიტიკა, რასაც ფარულად უკვე მე რამდენი წელიწადია ჩვენს ქვეყანაში ახორციელებენ და ეს პოლიტიკა არის ძალიან ნათელი, ჩამოშორება ჩვენი ქვეყნის რაც შეიძლება შორს დასავლეთისგან და რუსეთის ზეგავლენის პოლიტიკური, ეკონომიკური ზეგავლენის გაზრდა ჩვენს სახელმწიფოში და ეს ყველაფერი არის ამ თამაშის ნაწილი და არაფერი სხვა. დიდი მადლობა სალომე სამადაშვილს, რომელმაც თავისი პოზიცია გაგვაცნო პირდაპირ ეთერში. ამავე თემებზე საუბრით და კიდევ ერთი სტუმრით დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ დაგვებოდეთ. რეკლამის შემდეგ დღის ამბები 4-ზე პირდაპირ ეთერში ბრუნდება, ვსაუბრობთ ანაკლისა და ფოთის სპორტების ირგვლივ მიმდინარე პროცესებზე, ჯერ გაცემულ და შემდეგ კი გაუქმებულ ნებართვაზე და ჩვენი სტუმარია დამოუკიდებელი დეპუტატი დავით ჭიჭინაძე. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა ჩართვისთვის. დღეს განაცხადეთ, რომ სავარაუდოდ ყველაფერი მიდის იქეთკენ, ყველანაირი მცდელობაა, რომ ანაკლის სპორტი არ აშენდეს. ჩვენ მეორე მხარეს გვაქვს ძალიან ბევრი მხარდამჭერი განცხადება და დეკლარირება იმის, რომ ანაკლი არის სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი, რომ ის აუცილებლად აშენდება ასე შემდეგ. და ამ განცხადებებს აკეთებენ უმაღლესი პირები, ხომ, თანამდებობის პირები. რას ხედავთ ამ სიტყვების, ამ განცხადებების მიღმა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. გეთანხმებით, რომ თანამდებობები ძალიან მაღალი აქვთ, მაგრამ რადგან ამ თანამდებობის უკან ეს მეორეა შინაარსობრივად, ჩვენ ვიცით, რომ ქვეყანაში პრაქტიკულად არც ერთ თანამდებობას უკვე თავისი შინაარსი დატვირთვა არ გააჩნია, ისინი კონკრეტულად გარკვეული ჯგუფების მსახურები არიან. ყველა სამინისტრო, ყველა უწყება პრაქტიკულად დაყოფილია და ემსახურებიან გარკვეულ კორპორატიულ ინტერესებს. ახლა მეტი არაფერი არ შეიძლება ითქვას. ახლა რაც შეეხება თვითონ ამ მოვლენას, მე ვფიქრობ, ორი შეცდომა დაუშვა ქართულმა ოცნებამ, ჯერ ის, რომ უარი თქვა უკვე ფოთზე, ეს ერთი, იმიტომ რომ ფოთის პროექტი თვითონ თავისთავად ეს ცალკე დამოუკიდებლად მიმდინარეობდა, იქ იყო ქალაქის მე როგორც ვიცი, მთლიანი ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე საუბარი და ამას ინვესტორი აკეთებდა სახელმწიფოს გარდა და კიდე აკეთებდა ინვესტიციებს და მე ვფიქრობ, რომ ფოთელებისთვის ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მძიმე ინფრასტრუქტურაა ფოთში. ხოლო რაც შეეხება თვითონ ამ ანაკლიას,
მე ვფიქრობ, ხელისუფლება პირდაპირ უნდა თქვას, რა დატვირთვა გააჩნია. არ არის საჭირო, ხა აქ საუბრობთ ჩვენ ტვირთები იქნება თუ არ იქნება. ანაკლიის სპორტს უნდა მიეცეს სხვა სტატუსი, რადგანაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ამას არ აქვს მარტო კომერციული დანიშნულება და ამას აქვს სხვა გეოპოლიტიკური დანიშნულება და სტრატეგიული დანიშნულება პირველად. დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქვეყანაში ეს არის ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს პრობლემური რეგიონი აფხაზეთი, მის გვერდზე აშენებული ესეთი პორტი. მე ვფიქრობ, სადღაც რაღაც ყველაფერსო თავი დავანებოთ, იმ ადამიანებს უნდა მივცეთ გასასვლელი. თუნდაც ზღვაზე ჩვენი პორტის მეშვეობით, აი კომერცია მაინც თავისას იმას აკეთებს, იმიტომ რომ დღესდღეობით მაგ მხოლოდ და მხოლოდ აქ საშუალება რუსულ პორტებზე იყვნენ. აქედან გამომდინარე, პირდაპირ ორიენტირს ვაკეთებთ, რომ ისევ ეს ადამიანები იყვნენ იქითკენ ორიენტირებულები და აქ ეკონომიკურ სივრცეს არ უხსნით. აქედან გამომდინარე, ამ ორი პროექტის ერთმანეთთან დაპირისპირება და ისე გამოვიდა, რომ გუშინ გაცხადდა, რომ 250 მილიონი დოლარი ჩაიდება განაცხადა ინვესტორმა. დღეს გამოდიან და რადგანაც ბანერი არსებობს ბრძანება, ეხლა მე გავიხსენებ ჩვენ შეხვედრას ეკონომიკის ყოფილ მინისტრთან, ბატონ გოგა ქობულიასთან და იმ ადამიანმა თქვა ესეთი რაღაცა, რომ მე ვერ ვიღებ გადაწყვეტილებებს, სანამ მთავრობას არ შეუთანხმებოდა. დღეს გამოდიან და გვეუბნებიან, რომ სიპის ხელმძღვანელმა მიიღო ეს გადაწყვეტილება და ჩვენ არ ვიცოდით. ნუ აბსურდია საერთოდ, რა ვიცი მე ხა, როგორ შეიძლება ამ ადამიანებს ზოგადად, ვინც ამ განცხადებებს აკეთებს, აი რამე თანამდებობა ეკაოს ზოგადად ამ ქვეყანაში. სამინისტრო ეს არის კერძო ინტერესების კორპორაცია, კონკრეტულად ვისი კერძო ინტერესი დაინახეთ მთელ ამ პროცესში. ეს ეხებოდა ნათიათურებას. დიახ, მე პირდაპირ გეტყვით რა, ეს ადამიანი, ვისაც ემსახურებოდა ამდენი წლები, ხა ჩემ მსახური რო არ იქნებოდა, თქვენი ხო ფაქტია, არ ჩვენ კორპორაცია გაგვაჩნია და არ შეხება არ ქონია ამ ადამიანთან. გადახედეთ მის სივს, სად მუშაობდა, როგორ მუშაობდა და შესაბამისად აქედან ყველაფერი ნათელია. რა გარდამავალი დროშასავით ხან ერთ კომპანიაში, ხან მეორე კომპანიაში შეუცვლელი პიროვნება აღმოჩნდა. აი ამ კორპორატიული ინტერესების დაკმაყოფილებაში ხო ხედავთ, პრემიერის მიერ ზარზეიმით მოყვანილი ეკონომიკის მინისტრი ამხელა გამოცდილების, როგორც ესენი გვეუბნებოდნენ, ეხლა ადამიანი შეიძლება ბიზნესში ძალიან წარმატებული იყოს, ეკონომიკის მინისტრი. ნამდვილად ხანგრძლივი ისეთ პროფესიული გამოცდილება აქვს, ძალიან მაღალი დონის თანამდებობაზე, ძირითადად მოადგილედ, მაგრამ 6 თუ 7 მინისტრი თუ არ ნეშლება. ზუსტად ამაზეა საუბარი, რომ ჩვენ თუ ამას შევხედავთ, როდესაც ამხელა გამოცდილების ადამიანს ესეთი რამე მოსდის სამინისტროში, გამოდის რომ ამდენი ხანი ტყუილა ეკავა მას ეს თანამდებობები. ან შეგნებულად იტყუება მაშინ. თუ იმ ადამიანმა თვითნებურად ესეთი რამე გააკეთა, სამსახურიდან კი არ უნდა გაანთავისუფლო. ეს არის ქვეყნის იმიჯის დარღვევა. ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ, ეს ხო ყველ სოფლიოს მოედება და რას იტყვიან, რომ საქართველოში რა ინვესტიცია, რის ინვესტიცია, მთავრობას ელაპარაკები, მთელ ამხელა პრემიერ-მინისტრს, ინფრასტრუქტურის მინისტრს ყველა დაპირებას იძლევა და თურმე უცბად ერთი დეპარტამენტის უფროსი გამოდის და ის გვერდზე იღებს გადაწყვეტილებას. ნუ რა საინვესტიციო გარემოზე არის აქ ლაპარაკი და თან გვეუბნებიან შეცდომით მიიღო. თუ ინვესტორი მოიზიდა და არ შეარბილა ეს სიტუაცია, არ გამოასწორა სიტუაცია მცდელობამ. ან დღევანდელმა განცხადებებმა, რომ ეს იყო შეცდომა ტექნიკური რას ნიშნავს? გუშინ ინვესტორების თვალში ამან ვერ შეარბილა ის ეფექტი. რა შეარბილა? გუშინ ესე ლევან ახვლედიანიც დღეს ანაკლის განცხადებას. გუშინ განცხადებაში აცხადებდა ინვესტორი, რომ 250 მილიონი დოლარი ჩაიდებაო. 250 მილიონი დოლარზე რო იტყვი შეცდომა არისო და გააუქმებ უცბად. ეხლა ამ ქვეყანაში ვერ გავიგე მე 5 მილიონიანი შემოვა, 10 მილიონიანი შემოვა, თუ მილიარდიანს ველოდებით მანდამაინც და არ შემოდის ეს მილიარდიანი. მილიარდიანი შეიძლება შემოვიდეს მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ინტერესებით, თორე ეკონომიკური ინტერესი და არ შემოვა. თქვა ეს კიდევაც ყოფილმა ეკონომიკის მინისტრმა. არა ვარ ჩვენის ქვეყანა, სადაც შეიძლება დიდი ინვესტიციები და დიდი კორპორაციებისთვის საინტერესო ქვეყანა გავხდეთ და აქედან გამომდინარე მე ვთვლი, რომ ყოველი განცხადება, ეხლა უსმენდი უმრავლესობის წარმომადგენლებს, ბატონ ნუკრის. ნუ სად არის მისი რიხი, სად არის ზის და რაღაც სისულელეებს აპრავებს. აი შემეცოდა ეს ადამიანი იტანჯება, გინდა სააკაშვილზე, გინდა ამანაკლიაზე, სულ გაправებაზე არიან ეს გახედეთ ნებისმიერი მათი სიუჟეტი, სისულელებს ბოდავს ყველა დეპუტატი რა. ლარის კურს ეხება, რასაც სიმართლეს არც ერთი არ ლაპარაკ, ნუ თუ არ წვენია სარკეში არ იყურებია, ოჯახის წევრების მაინც არ წვენიათ. აი ყვაჭანტილაძემ რო თქვა, ძაღს რო ვასეირნეთ, მეზობელი სხვანაირად მომესალმო. რატო? იმიტომ რომ ერთხელ სიმართლე თქვა და უკვე სხვანაირად, ხალხი სხვანაირად და ამ ადამიანებს სიმართლესთან არანაირი შეხება აღარ აქვს. ეს ის ხალხია მე. თქვენც იგრძენით ისე ეს ეფექტი წასვლის შემდეგ უმრავლესობის არათემატურ კითხვასო.
არა, რა თქმა უნდა, ეს იმის მანიშნებელია, რომ ხალხს უკვე უმრავლესობა ყელში ყავს ამოსული. ამათი ფლიდი განცხადებები, ამათი არაგულწრფელობა, როგორ შეიძლება ხა გამოდიან და აი არ ვიცი მე რა, ან სიუჟეტებს არ უყურებ. გამოდის ახლა ექიმიკაცია დიმიტრი ხუნდაძე და შევაჯამოთ, თქვა თქვენ ამბობთ, რომ მთავრობამ თანაბრად დააზარალა როგორც ანაკლის პროექტს, ყველაფერი დააზარალა. ყველაზე მთავარი რაც არის, სახელმწიფო დააზარალა. ის რეპუტაცია, რომელიც სახელმწიფოს ნელ-ნელა ექნება, სახელმწიფო ხო არ არის უცბად ერთ დღეში შეექმნას. ამას მემკვიდრეობა, იმიტომ რომ დიდი ინვესტიციები, ხა პორტის ინვესტიცია ეს არ არის 1 წლიანი და 2 წლიანი, არის 30-50 წლიანი ინვესტიცია და აქ თუ ესეთი მემკვიდრეობითობა, თანმიმდევრული პოლიტიკა არ არსებობს, რომელი ინვესტიცია გრძელვადიანი ვაჭრები და სპეკულანტები თუ შემოვლენ ერთდღიანი და ორდღიანი და ეს ჩვენით საკუთარი ვყავს კაცო რა გვინდა სხვისი დღეს ჩადე და ხვალ წაიღე ჩვენ გვინდა და ამას ჭირდება იმიჯი ამას ჭირდება ქვეყნის სტაბილურობის იმიჯი და ეხლა რომელი ინვესტორი გაიგებს იმას რომ თურმე მინისტრის უკან რაღაცეები ხდება ჯერ ერთი გადაწყვეტილება კონსტიტუციაში გვიწერია ბოლო-ბოლო ყველაფერს თავი დავანებოთ ანაკლის სპორტის აშენება ხო სად მივდივართ აი გამაგებიეთ უბრალოდ ჩემ ძალიან გაუგებარია როდესაც გამოდიან და აი ხა უყურებ ეს არგუმენტია რომელსაც თავის სასარგებლოდ იყენებს ხელისუფლება აი სწორედ რაც ახლა თქვით რომ კონსტიტუციაში წერია და ამიტომ ამბობენ რომ ეჭვები არ უნდა ჩნდებოდეს მათ განზრახვასთან მიმართებაში და იცით რა მაშინ მეორე მომენტია ხო სახელმწიფო მან იძლევა გარანტიას ყველა ინვესტორი დღეს უკვე თხოვობს სახელმწიფოს მხრიდან გარანტიას ეხლა ესეთი მოქცევის მერე სახელმწიფო გარანტია უფრო გაიზრდება თუ უფრო შემცირდება ხო კეთილსინდისიერ სახელმწიფოსთან ნაკლები გარანტიები ჭირდებათ ადამიანებს ეხლა უფრო მეტი გარანტიის მიცემა და მე უფრო ეჭვი მაქვს რომ ვადა იწელება იმიტომ რომ ივნისში ეწურება მე მგონი თიბის კორპორაციას თუ რა ქვია კონსორციუმს ეხლა თავისი ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო მასთან შეიძლება ხელშეკრულება გაწყდეს და შემდეგ სახელმწიფომ გააკეთოს ეხლა თავარია გააკეთოს ვინ გააკეთებს აქ უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს იმიტომ რომ ეს ანაკლის სპორტი ჩვენ ხედავთ რომ ძალიან ბევრი განცხადების საფუძველი გახდა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების განსაკუთრებით შეერთებული შტატების წარმომადგენლების მხრიდან ჩამოვიდა ოლკერი ჩამოვიდა განცხადება გააკეთა ყოფილი თავდაცვის მინისტრის მეორე მდივანმა ხო მოადგილემ ეს ყველაფერი იმაზე მეტყველებს რომ ამ პორტს აქვს სტრატეგიული დანიშნულება ამდენს არავინ არ ლაპარაკობს კომერციულ სტრუქტურაზე რა სწორედ ეს არის საინტერესო რომ ამ სტრატეგიული დანიშნულების ფონზე პარტნიორების განცხადებების ფონზე თქვენ მაინც ფიქრობთ რომ ხელისუფლებამ გაბედა გარკვეულად მალული ნაბიჯების გადადგმა ჩინეთის კიდევ ერთხელ ვიტყვი შეუძლიათ ამის თქმა რომ აი ჩვენ არ გავანაწყენებდით სტრატეგიულ პარტნიორებს და ასე ქვეყანაში ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ამ ხელა ადამიანი ჩამოვიდა ეხლა რატო არ გაშუქდა ისე მასშტაბურად ხო ხო რაღაცები დამთხოვებში რაღაც ისეთი ხდება რომელიც და თან ჩვენ ვიცით თავის დროზე და რას უკავშირებთ ამას არა მე არაფერს მე უბრალოდ ეხლა თქვენთან ერთად ვსჯელობ რომ თავიდან ანაკლის კონსორციუმში უნდა შემოსულიყო ჩინური კომპანია. გახსოვთ თქვენ? მე ვიცინოდი კიდევაც რომ როდესაც კაფსულა ჩააგდეს, ერთი ჩინელი მაინც მოეყვანათ კაცოს დილობის გულისთვის, რომ რადგანაც ჩინური კომპანია უნდა შემოსულიყო. მერე ჩინური კომპანია უცბად სხვა ჩინური ოღონდ აღმოჩნდა ფოთში. შესაბამისად ანაკლიაში აღარ არის ჩინური ინტერესები და იყო სულ რაღაც 3-4 დღის წინ ხო მე მგონი ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი საქართველოში რას ემსახურებოდა რატო არ გაშუქდა რატო არავინ არ გითხრა რა არის სტრატეგიული მარტო იმაზე ჩამოვიდა რომ ეხა რა თქვია თავისუფალი ვაჭრობის გულის ეს გაფორმებულია არავის არ აინტერესებს ძალიან დიდი გადალაგებები მიდის ამ აბრეშუმის გზასთან დაკავშირებით ჩვენ ვხედავთ რომ შეერთებული შტატები თალიბებს ელაპარაკებიან მათთან პრაქტიკულად ყველაფერს გვიყვანს ბატონ დავით შევწავით არა უბრალოდ რატო ლაპარაკობთ რომ ეს სპორტი იმდენად დიდი მნიშვნელობისაა ხედვა როგორ ხედავთ ამ პრობლემას ამ პორტების განვითარების შანსს როგორც ერთი ასევე მეორე პორტის და სად ხედავთ ხელისუფლების პასუხისგებლობას მინდა მადლობა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის პოზიციის დაფიქსირებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა წავუკითხო მაყურებელს ამიტომ დაგემშვიდობებით პროკურატურამ აჭარაში თანამდებობის 12 პირი დააკავა დაკავებულებს შორის არიან აჭარის განათლების მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი ბაგრატ მანველიძე და ბათუმის ვიცემერი თენგიზ პეტრიძე. სავარაუდოდ ეს თანამდებობის პირები იაფის სახლის პროექტთან დაკავშირებით დააკავეს 5 საათზე პროკურატურაში ბათუმში არის დანიშნული ბრიფინგი და უფრო მეტ დეტალს მოვისმენთ ამ საქმეზე. სხვათა შორის განათლების სამინისტრო აი ვისი მოვალეობის შემსრულებელიც იყო ბაგრატ მანველიძე სულ ცოტა ხნის წინ აღმოჩნდა სკანდალის ეპიცენტრში როცა მისი ხელმძღვანელი ინგა შამილიშვილი გაათავისუფლეს 26 მაისს ბათუმში რუსული დროშების და რუსული სიმღერების გამოჩენის გამო ამ
თემას განაგრძობს უკვე დღის ამბები, რომელიც სულ რამდენიმე წუთში დაიწყება პირდაპირ ეთერში. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.